მოგესალმე ვიჩემო ბორჯომლებო. არა მარტო ბორჯომლებო. ამ საახალწლოდ გადაწყვიტე დროებით პროფესია შევიცვალო. და ტრანსპორტის, განრიგის და ბილეთების გაყიდვის ნაცვლად ამინდის პროგნოზი გაგაცნოთ. 1 იანვარს მინიმალური ტემპერატურა პლუს 1 მაქსიმალური 7 გრადუსი იქნება. ამიტომ ჩაიცვით თბილად, მუხლებს უგადმოყრით სიცივეში, ძოლამა თქვენს ავტომობილებზე დააყენეთ ზამთრის საბურავები და იმოგზაურეთ უსაფრთხოდ. მინდა მოგილოცოთ დამდეგი შობა ახალი წელი, 2023 წელი. მშვიდობი, ჯანმრთელობის და ბედნიერების მომტანი ყოფილიყოს თქვენი ოჯახებისათვის. 2023 წელი. ბევრი გამოგზავროთ, მე კი ბევრი ბილეთები გამეყიდოს. ამ სიყვარულით დავწერე უსაყვარლესი ლექსი ბორჯომზე. ჩემო ბორჯომო ლამაზო მხარე, უსაყვარლესო სტუმართ მოყვარე, თქვენი წყლები და თქვენი მიდამო ნახველს ახარებს და მაგ თავსებს. შენ მადლიანი წყლით ხარკებული, არ ჩენ ავამტყობ სტუმართ მოყვარეს, ბევრი ვიარე ვიხეტიალე და შენებ ლამაზ ვერ შევეყარე. მარად მწვანეში ჩაფული რომ ხარ, ხავერდოვანი კლდოვან ველებით, ვინ შემოხედავს, ახლოს გაგიცნობს, სიცოცხლით არ ჩენ დაიმედებით. აქ გავიზარდე, აქაც დაუბერდი, აქ არის ჩემი ნანატრი მხარე, ყველა ბორჯომელს ლოცვა ვკურთხევით, დედა ღვთისმშობლის ვარდმოზიარე, მიყვარხართ, გეტრფით და მე ნატრებით, მუდამ ვიყავით თქვენი მოყვარე, ეს გული მაქ როგორ გაუძლებს, თუ თქვენს წინ მუხლი არ მოვიხარე. იხარე და გაიხარე ჩემო ბორჯობლებო, გლოცავთ ჯუმბერი ხიჯაკაძე. ბედი, იღბალი, ნიჭი, უნარი არ გამოგლეოდეთ, ერთ-ერთი გამორჩეული ხალხი ყოფილიყავით მთელ მსოფლიოში. იხარე და გაიხარე. ეხლა კიდე წავედი ჩემი ბილეთების გასაყიდად. ჰე, აიღეთ ბილეთები ბაბუა. ბაბუკო, ზურიკო, ზურა. ბილეთი აიღებო. უბილეთო არავინ იყოს? სალონი. უბილეთო არავინ იყოს? ბილეთები აიღეთ ყველამ. უბილეთო მგზავრი დაჯარიმდება. ჰა! მალადეც, კაი ხალხი ხართ.